მესალმები დღეს ქუჩაბათია ეთერშია გადაცემა ექიმი ბიურჩას მე კი გადაცემის წამყვანი ნუკა სტეფნაძე ვარ. დღეს ჩვენს ეთერში ვისაუბრებთ დაავადებაზე, პერიოდულ დაავადებაზე, რომელსაც ასევე ხმელთაშუაზღვის დაავადებასაც უწოდებენ. თუ ზოგადად რა არის ეს დაავადება, როგორ ჩნდება, რა ასაკში უფრო არის აქტუალური, როგორ ხდება მისი დიაგნოსტიკა და შემდგომ მკურნალობის მეთოდები. ჩვენ გადაცემის სტუმარი გახლავთ კლინიკა მეტფორმინსბიენ მოწვეული ექიმი რევმატოლოგი თამთა ობახიძე. მოგესალმებით თამთა, მადლობას გიხდით გადაცემაში მონაწილეობისათვის. მოგესალმებით, მადლობას გიხდით მოწვევისთვის. დღეს, როგორც აღნიშნეთ თქვენ, ვისაუბრებთ პერიოდულ დაავადებაზე, ანუ ოჯახური ხმელთაშუა ზღვის ცხელება. საკმაოდ ესეთი იგივე, ერთი და იგივე დაავადებათა ჯგუფია, ანუ ერთი დაავადება ფაქტორად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ან პერიოდულ დაავადებას ვიძახით, ან ოჯახური ხმელთაშუა ზღვის ცხელებას. ეს არის ერთი და იგივე სრულიად იდენტური დაავადება, რომელიც მიეკუთვნება აუტოიმუნურ ჰეტეროგენულ იშვიათ დაავადებათა ჯგუფს. როგორც მახსოვს, აღნიშნული დაავადება აღმოჩენილი იქნა რეიმანის მიერ 1948 წელს. ეს დაავადება, ესე იგი, იწყება უმრავლეს შემთხვევაში, შეიძლება ითქვას ძირითად შემთხვევაში ბავშვთა ასაკში. ზუსტად აი მაგ დროს ხდებოდა, აი ბავშვთა ასაკში ეწყებათ პერიოდული ცხელება, რომლის ესე ვთქვათ, განმეორებითი ხასიათის პროცესი, ანუ განმეორებითი ცხელების, ან ცხელება გულისხმობ არა თქვათ სუფებრიული ტემპერატურა 27.9°C, არამედ 40 გრადუსი და ზემოთ, 40-41 გრადუსი, აი მაღალი სიცხით იწყება აღნიშნული დაავადება. ვითარდება ბავშვთა ასაკში და გარკვეული პერიოდი, ან 10 წლეულების განმავლობაში ეს პროცესი პერიოდულად ესე ვთქვათ მეორდება, ხო? და შესაბამისად აი ამასაც უკავშირებენ ასე ვთქვათ პერიოდული დაავადების სახელწოდებას. რა შეეხება ოჯახური ხმელთაშუა ზღვის ცხელება, ეს ესე ვთქვათ სახელწოდება, რა თქმა უნდა, უკავშირდება ეთნიკური ჯგუფის წარმომადგენლებს, ანუ ისეთ ესე ვთქვათ ეთნიკურ რასას, რომელიც უშუალოდ ხმელთაშუა ზღვასთან არის საკმაოდ ესე ვთქვათ ახლომდებარეობით, შეიძლება ითქვას. როგორიც არის სომხები, როგორიც არის არაბები, როგორიც არის ებრაელები, ნაკლებად გავრცელებულია ეს დაავადება მაგალითად იტალიელებსა და ბელგიელებში, ხო? დღესდღეობით დაახლოებით მსოფლიოში 100,000-მდე მეტი ადამიანი შეიძლება ჩაითვალოს როგორც დაავადებული აღნიშნული ცხელებით, ოჯახური ხმელთაშუა ზღვის ცხელებით. ძირითადად დაავადების განვითარება დამოკიდებულია გენის MIFV, ხო? ეს არის ლათინური ესე ვთქვათ აბრევიატურა, რასაც MIFV-ს ეძახით, მუტაციით. არსებობს კონკრეტული გენის 100-ზე მეტი მუტაცია, ანუ მაგრამ ყველაზე მეტი ესე ვთქვათ გავრცელებულ მუტაციას მიეკუთვნება M694V, რომელიც საკმაოდ ისეთი ვერაგი მუტაციად შეიძლება ჩაითვალოს, ვინაიდან და რადგანაც აღნიშნულ დაავადებას ახასიათებს არაკონტროლირებად შემთხვევაში საკმაოდ ისეთ დაავადების ჩამოყალიბება, როგორც არის ამილოიდოზი, რომელიც როგორც ვიცით არის საკმაოდ ვერაგი, საკმაოდ რთულად მიმდინარე და ასე შემდეგ. რა შეეხება დაავადების ესე ვთქვათ დაწყების პროცესს, დაავადება როგორც ახსენე იწყება ბავშვთა ასაკში. დაავადების ესე ვთქვათ პირველი სიმპტომი ეს არის სხეულის ტემპერატურის მატება, სიცხის მაგალითად ესე ვთქვათ მაღალი ტემპერატურა 40 გრადუსი, ტემპერატურის ესე ვთქვათ ხანგრძლივობა 6 საათიდან 3 დღის განმავლობაში შეიძლება დაფიქსირდეს, ხო? 6 საათი და უფრო მეტი 3 დღის განმავლობაში, ხო? ხოლო შეტევითი ხასიათი აღნიშნულ ესე ვთქვათ მაღალ ტემპერატურას 3-4 კვირის განმავლობაში, აი ესე ვთქვათ გადაბმულად შეიძლება ჰქონდეს ეს შეტევები, ანუ სიცხის მატება კონკრეტულად. აღნიშნული დაავადების 95% ესე ვთქვათ თანმხლების სინდრომი არის აბდომინალური ტკივილი, მუცლის არეში ტკივილი, ხო? ხშირ შემთხვევაში არის სამწუხარო შემთხვევა, როდესაც მწვავე მუცლით არის პაციენტი, ხო? განსაკუთრებით ბავშვებში მწვავე მუცლით შეყავთ კლინიკაში, იქ ხდება მერე გადაწყვეტა, ვთქვათ ქირურგიული ჩარევა მოხდეს, არ მოხდეს და ასე შემდეგ, ხო? ნუ მწვავე მუცელი ყოველთვის მოითხოვს ქირურგიულ ჩარევას. მაგრამ
მაგრამ ამ შემთხვევაში შეიძლება ითქვას, რომ კონკრეტულად კატეგორიულად გამორიცხული, ესე ვთქვათ, ქირურგიული ჩარევა, ვინაიდან ჯერ უნდა მოხდეს აი ამ დიაგნოსტირება, აი ამ დაავადების, ესე ვთქვათ, გამორიცხვა, ხო, დიფერენცირება უნდა მოხდეს მწვავე მოცულები, რისგან არის გამოწვეული და ამის შემდგომ, რა თქმა უნდა, უნდა გადაწყდეს შემდეგი ეტაპი, იქ ქირურგიული ჩარევა იქნება საჭირო თუ არა. ან ეს კვლევა არის საჭირო, იმიტომ რომ თქვენ ეხა ახასიათებთ ხელება, როგორც უკვე თქვით, მუცლის პკივი და სხვა დაავადებებში ტრანსვალური არის, ხო, მაგრამ ეს სიმპტომები და რა კვლევა არის იმის საჭირო, ის უკვე ამის დიაგნოზი დადგეს, რომ ნამდვილად ეს არის პერიოდული დაავადება. აი კონკრეტულად ახლა მე ვიწყებ როგორც დაავადების მიმდინარეობას, აი რა შეიძლება შეაწუხოს პაციენტს, რა სიმპტომები შეიძლება მივხვდეთ, რომ შეიძლება საქმე ქონდეს პერიოდულ დაავადებას. ან ეს მოიხსენება ძალიან იშვიათი დაავადება, ხო, იშვიათი დაავადება რას ნიშნავს? არის ძალიან ფართედ სხვა დაავადებები გავრცელებული, რომელზეც ყოველთვის ფიქრობთ, რომ აი ეს ხომ არ არის, აი მაგრამ პერიოდული დაავადება ყოველთვის არის გამოსარიცხი, აი ამ დროს უნდა გამოვრიცხოთ ეს დაავადება, ხო? გვაქვს თუ არა ჩვენ საქმე აი კონკრეტულად ოჯახურ ხმელთაშუა ზღვის ცხელებასთან. პირველ რიგში აუცილებელია ანამნეზის შეკრება, ხო? სად არის, საიდან არის პაციენტი, სად ცხოვრობს, რა არის მისი თქვა წინაპარი. აი იმიტომ ახსენე, რომ სომხებში ძალიან ხშირ შემთხვევაში გამიგია კიდევაც ბევრჯერ აი სომხების დაავადებასაც, იმიტომ რომ უმრავლესობა მასა პაციენტებისა ზუსტად არის სომხები, არაბები და ასე შემდეგ, რომელიც მე ჩამოვაყალიბე რა რასის წარმომადგენლებიც. რა შეეხება აი კლინიკას, ზუსტად იწყება სხეულის ტემპერატურის მატებით, ესე ვთქვათ, მაღალი სიცხით, მუცლის ტკივილით, აბდომინალური სინდრომით, სახსრების ტკივილით, 70% არის უშუალოდ სახსრების ტკივილი, ძირითადად ხდება მსხვილი სახსრების ტკივილი, ხო? ამ მსხვილი ტკივილი მსხვილ სახსრებში, როგორც არის მუხლები, კოჭწვივის სახსრები, ბეჭი, იდაკვი, მოგეთ ისეთი სახსრები, ისე ვთქვათ, ერთვება ამ პროცესში, რომელიც არის უფრო მსხვილი და არა წვრილი სახსრები, მაგალითად ხელის მტევნები და ასე შემდეგ. აი ამის დიფერენცირებასაც აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. აგრეთვე არის ტკივილი გუნკერდის არეში, ეს სადღაც 30%-მდეა დაკავშირებული, ანუ აი ამ დაავადების თანხლები პროცენტია, ну ისეთ შემთხვევაში პერიკარდი ეს ძალიან იშვიათ შემთხვევაში შეიძლება ჩაითვალოს. რა შეეხება აი გამოკვლევა, ხო, რაც თქვენ ახსენეთ, გალბატონუცა, გამოკვლევა აუცილებელია უნდა მოხდეს. ლაბორატორიული გამოკვლევა, ლაბორატორიული გამოკვლევების მიხედვით, ანუ ლაბორატორიული მაჩვენებლებს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. არის კლინიკური მაჩვენებლები, არის ლაბორატორიული გამოჩვენებლები, ხო? კლინიკურად ჩვენ თვით რომ შევაფასოთ აუცილებლად ანამნეზი, ღრმა ანამნეზი, შემდგომ შევაფასოთ კლინიკა, რას ხედავთ და რით არის პაციენტი, რა ჩივილები აქვს პაციენტს და შემდგომ რა თქმა უნდა მოხდეს ლაბორატორიული გამოკვლევების ჩატარება. ჩვეულებრივ სტანდარტული სისხლის საერთო ანალიზი, სადაც საკმაოდ მკვეთრად არის გამოხატული ლეიკოციტების მატება, ერთროციტების სიჩქარის, ერთროციტების დალექვის სიჩქარის მატება, ცერეაქტიული ცილის მატება და ასე შემდეგ, ხო? აგრეთვე მე ვახსენე დასაწყისში, აი გენის მუტაცია, ეს მუტაცია აი ამისი დადგენაც აუცილებელია, რა თქმა უნდა, რომელიც იმუნოლოგიურ ანალიზს მოითხოვს. რა თქმა უნდა, ეს პაციენტი მოდის აღნიშნული ჩივილებით და ჩვენ უკვე ეჭვი გვაქვს, აი ფაქტორად 80% ვფიქრობთ, რომ ეს არის პერიოდული დაავადება, მაგრამ არ გვაქვს ჩვენ ეს იმუნოლოგიური მაჩვენებელი, რა თქმა უნდა, მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ პაციენტს ანუ გავაგებინოთ, რომ აი ეს ანალიზი არის ჩასაბარებელი, ხო? რა შეეხება დიაგნოზის დასმასაც, აი ძალიან ბევრჯერ თქვი და გავიმეორებ კიდევ ძალიან ბევრჯერ, აქვს აუცილებელი და ძალიან ისეთი კონკრეტული მნიშვნელობა, გვაქვს ჩვენ საკმაოდ ისეთი კრიტერიუმები, რომლის მიხედვითაც ვსაზღვრავთ თუ როგორ უნდა მოხდეს დიფერენცირება გარკვეული სხვა დაავადებებისგან. კავატან თამთა, როგორ ხდება მკურნალობა უკვე როცა დადგება დიაგნოზი და ხართ დაწყლებული, რომ ეს არის პერიოდული დაავადება სწორედ? აი მკურნალობის მეთოდები როგორია? მედიკამენტური თუ ჭირდება კიდევ სხვა სახის აი ჩარევები? მკურნალობის მეთოდი, რა თქმა უნდა, მედიკამენტოზური მკურნალობა, ხო, როგორც ვიცით, აუცილებელია პირველ რიგში დიაგნოზის სწორი და სწორი დიაგნოსტირების შედეგად მოხდეს კოლხიცინით მკურნალობა. ეხლა მსოფლიო
ფაქტიურად ვკურნალობთ, ესე ვთქვათ, აღნიშნული პრეპარატით, გარკვეული დოზებით და ასე შემდეგ. როდესაც არის კლინიკა გამოხატული ტკივილი, ანთებითი პროცესი და კონკრეტული დამახასიათებელი სიმპტომატიკა, აუცილებლად რა თქმა უნდა ვთავთ ანთების საწინააღმდეგო არასტეროიდულ პრეპარატებს, ისიც აუცილებელია მოხდეს მისი დოზირების სწორი შერჩევა და ასე შემდეგ და კოლხიცინი, ესე ვთქვათ, ჩვენი ბაზისური თერაპია, რაც გვაძლევს, ესე ვთქვათ, ჩვენი სახელმძღვანელო, ხო, აი ამ დაავადების დროს როგორ უნდა გვკურნალოთ. დღესდღეობით შემიძლია, ესე ვთქვათ, თამამად თქვა, რომ ძალიან ისეთ კარგი ინფორმაცია გვაქვს იმასთან დაკავშირებით, რომ შეგვიძლია აგრეთვე ბიოლოგიური პრეპარატებიდაც უკურნალოთ, ხო, ძალიან კარგია, ვთქვათ, ინფლექსიმაბი, ეტანერცემტი, ანაკინრა და ასე შემდეგ. ეს ბიოლოგიური პრეპარატები საკმაოდ, ესე ვთქვათ, კარგი ფუფუნების საკითხია პაციენტისთვის, ვინაიდან და რადგანაც აი საკმაოდ ისეთი ძვირადღირებული პრეპარატები შეიძლება ითქვას. თუმცა შეიძლება დრო დადგეს და საკმაოდ, ესე ვთქვათ, აქტიურად და მასიურად გამოვიყენოთ აღნიშნული პრეპარატებიც. გასაგები. თქვენ თავდაპირველად ხალბატონთან ახსენეთ, რომ აი ასაკი ადრეულ ასაკში იწყებაო და ძირითადად რა ასაკში ვლინდება, აი უფრო ხშირად თქვენი გამოცდილებიდან რომ გითხრათ და უფრო მეტად რა ასაკობრივ ჯგუფებში არის უკვე გამოვლენილი. თან როგორც თვითონ პერიოდულია და შეიძლება ესე თქვა დიდ ასაკშიც გამოვლინდეს. დიახ, რა თქმა უნდა, აი ვახსენე ბავშთა ასაკი. ბავშთა ასაკი არა ჩვილთა ასაკი. Ну, რა თქმა უნდა, არის შემთხვევები, ხა, მედიცინაში 100% არ არსებობს, ხო? აი რაღაცა 100%-ით გადაწყვეტა და ესე თქვა დაზუსტება. არის შემთხვევები, როდესაც არის თქვა ჩვილი ასაკი, მაგრამ ბავშთა ასაკი ძირთად ხდება 7 წლიდან, ესე თქვა 7-დან 14-15 წლამდე, ხო? უფრო ესე თქვა კვეთრადი სახება ეს სურათი და პერიოდული დაავადება, იმიტომ აქვს ამ დაავადებას ესე ვთქვა სახელწოდება პერიოდულად, როგორც ბავშთა ასაკში, შემდგომ ის გადადის უკვე მოზრდილ ასაკში და ასე შემდეგ, ხო? სანამ არ მოხდება ესე ვთქვა სწორი დიაგნოსტირება და სწორად არ განსაზღვრავთ ჩვენ რასთან გვაქვს საქმე, ეს პერიოდული პროცესი ყოველთვის იარსებებს. გასაგები. აი რისკის ჯგუფებზე მინდა გკითხოთ, თქვენ ახსენეთ, რომ ქვეყნები ჩამოთვალეთ, რომ ის შეიძლება იყოს. გარდა ამისა, ვის შეიძლება შედიოდეს რისკ ჯგუფებში? ამ დაავადების ეს როგორც თქვი არის აუტოიმუნურ ჰეტეროგენული შვიათ დაავადებათა ჯგუფი, ნუ გენეტიკას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამ შემთხვევაში. ვახსენეთ ეთნიკურ ჯგუფს, სქესს არ აქვს მნიშვნელობა, ვთქვათ, დედრობითი მამრობითი სქესი, ეს ასე ვთქვათ, შეიძლება ითქვას 50-50-ზე. და ნუ რისკის ჯგუფი ყოველთვის არის, როდესაც იმუნიტეტის დაბალი მაჩვენებელი, ვთქვათ, თანხლები დაავადება. ხა როგორც ასეთი კონკრეტულად ვთქვათ, აი პაციენტს აქვს თანხლები დაავადება და ამის ფონზე განვითარდა ვთქვათ ოჯახური ხმელთაშუა ზღვის ცხელება, ესეთი არ არსებობს. ესეთი მაჩვენებელი არ არსებობს, ხო? ყველა რისკის ჯგუფი, ანუ მაღალი რისკის ჯგუფში არიან ისეთი პაციენტები, რომლებიც ეთნიკურ ჯგუფს განეკუთვნებიან, ხო? რომლებიც აი კონკრეტულ ჯგუფს მიეკუთვნება. ასაკები. ქალბატონთო, მაგრამ ხშირად ხდება ხოლმე, რომ არ აქცევენ ყურადღებას. თავიდან შეიძლება რაღაც იყოს ეს ცხელება, უბრალოდ წამალი მიცეს მშობელმა, თუნდაც ბავშვი საპერიოდო ამბობდა. აი რა შეიძლება გართულება დაგვიანებულმა მკურნალობა, მან ხშირადაც არის ხოლმე სამწუხაროდ, რომ ვერ ხვდებიან და ერევათ რაღაც სანამ ივლენ საბოლოო დასკვნამდე და არასწორმა დიაგნოსტიკამ რა და გართულებამდე შეიძლება მიიყვანოს და რა გართულება შეიძლება გამოისახოს უკვე ეს დაავადება. დიახ, როგორც ზანეთ, ძალიან ისე ვთქვათ სამწუხარო პროცესია, მაგრამ ეს რეალობაა, მაგრამ ეს რეალობაა ჩვეულებრივ დასაწყისში, ჩვეულებრივ ვთქვათ მკურნალობთ იმ მაღალი სიცხის დაწევას, ვცდილობთ, მშობელიც ცდილობს, რომ როგორმე რაც შეიძლება სწრაფად მოხდეს აი ამ ტემპერატურის დაწევა ნორმაზე ჩამოსვლა და ასე შემდეგ, მაგრამ მიზეზი ამ ტემპერატურის ხშირ შემთხვევაში აი რაღაც ვირუსი აქვს ვთქვათ, რაღაცა აი ვთქვათ რაღაც ესე თქვა გაცივდა და ბევრი არის ესეთი შემთხვევები, როდესაც მშობელი ყოველთვის რაღაცა
აი შვიათ ესე და ესე მარტივად უყურებს ამ პროცესს, მაგრამ როდესაც თქვათ თან ახლავს, როგორც მე ვახსენე 95% ახლავს ამ დაავადებას მუცლის არეში ტკივილი. ეს ძალიან ესე ვთქვათ ერთ-ერთი დამახასიათებელი ნიშანია, ხო? ნიშანი იმისა, ნიშანი არის ცხელება, დაუცილებელი ნიშანი, შემდგომი არის მუცლის არეში ტკივილი და შემდგომ სახსრების ტკივილი და ნუ ახლა როდესაც უკვე ეს ამ ყველაფერს უკვე ვერ კლავდება ელემენტარული მშობელი, აი ამ ყველაფრის დარეგულირებას, მე რა თქმა უნდა სპეციალისტთან უნდა მიიყვანოს და უნდა მოხდეს ჩვენს მიერ, უნდა მოხდეს შემდგომ უკვე სწორად მიმართულების, ესე ვთქვათ, გაცემა. შემდგომ მოხდება რა თქმა უნდა იქ ლაბორატორიული გამოკვლევები, არც ერთმა მშობელმა არ იცის ეხლა თქვათ, რაზე უნდა აუღოს ბავშვს, თქვათ, ანალიზი, ხო, რომელ გენზე უნდა აუღოს, რომელი მუტაციას ვეძებს და ეს არის უკვე ჩვენზე დამოკიდებული, რომ სწორად წარმართოთ პროცესი. დასაკებია. არის თუ რა ზოგადად ეს დაავადება საბოლოოდ განკურნებადი თუ აი მთელი ცხოვრება რაღაც მედიკამენტით უნდა ვარეგულიროთ? და რამდენად შეიძლება? ბატონო, განკურნებადი აღნიშნული დაავადება არ არის სამწუხაროდ, ეს არის ქრონიკული დაავადებათა ჯგუფს მიეკუთვნება, მაგრამ რემისია ეს არის ჩვენი მიზანი, ხო, რომ პაციენტს არ აქვს ტკივილი, არ აღინიშნება გარკვეული გართულებები, არ აქვს ელემენტარული აი ეს შეტევითი ნეთქო ესე ვთქვა ცხელება, პერიოდულად შეტევითი ცხელება და გარკვეული ლაბორატორიული მაჩვენებლები გვაქვს ესე ვთქვა ნორმის ფარგლებში. ეს არის ჩვენი მიზანი, რომ მივაღწიოთ რემისიას და პაციენტი თავს გრძნობდეს დამაკმაყოფილებლად. თუმცა როგორც ასეთი განკურნებადი სამწუხაროდ არც ერთი რევმატიური დაავადება არ არის. ასეკები. ბატონო თამარ, ზოგადად ან პრევენციის მიზნით შეიძლება რომ რამე წინასწარ გააკეთოს, თუნდაც ბავშვის პერიოდ ბავშვობისთან პერიოდში მშობელმა თავიდან აცილება თუ შეიძლება ზოგადად ამის თუ რადგან არის გენეტიკური არ შეიძლება? პრევენცია ამ შემთხვევაში არ ხდება, არც ერთ ვარიანტში არ შეგვიძლია ჩვენ რაღაცა წინასწარ განსაზღვროთ და თავიდან ავიცილოთ ოჯახური ხმელთაშუა ზღვის ცხელება. თუმცა აი ჯანსაღი ცხოვრების წესით ანუ ბავშვები ახლა რაღაცა ნორმალურ და კარგ გარემო პირობებში ცხოვრების შემთხვევაში უფრო უმჯობესია რა თქმა უნდა აღიზარდოს ბავშვი, ხო, და არა თქვა მუდმივად 24 საათი თქვა სიცივეში რაღაცა ესეთი არა ნორმალური თქვა აღზრდის პროცესი, ეს არ არის კარგი. თუმცა თქვა რაღაც პრევენცია, რომ თავიდან ავიცილოთ ეგ პროცესი, ესეთი კონკრეტულად არ არსებობს. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა და ბოლოს მინდა გკითხოთ, რომ ანუ ახსენეთ თქვენ ამ დაავადებაზე, რომ ეთნიკურ მხარეში არის უფრო გავრცელებული და ჩვენც სამცხე-ჯავახეთშიც არიან ახლა უფრო მეტად ეთნიკური კუთხის წარმომადგენლები მხარის და თქვენ გიწევთ ჩვენთან ჩამოსვლა და რამდენად ხშირი არის მომართვიანობა ამ პრობლემით? დიახ, მე თქვენთან ძალიან ისე აქტიური დამოკიდებულება მაქვს, მუშაობ, ყავს ძალიან ბევრი პაციენტი თქვენი მხარიდან. აქტიური ესე ვთქვათ მომართვიანობა არის, მაგრამ აი გაურკვეველი მომართვიანობა ესე ვთქვათ, ხო? Ну, არადიაგნოსტირებული შორსწასული ფორმა, უმრავლეს შემთხვევაში აი როდესაც დაავადება უკვე შორს არის წასული და ფაქტიურად ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ რომ ეს ცოტა ესე ვთქვათ მოვთოკოთ ეს პროცესი, აი ეს ძალიან ხშირად მიწევს მე პირადად. თუმცა მართვადი არის, თუმცა შეგვიძლია მართოთ სწორად და კარგად პროცესი. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა, რომ დრომ გამონახეთ ჩვენთან გადაცემაში მონაწილეობისათვის. დაგემშვიდობები და ჩვენს მსმენელს შევახსენებ, რომ დღეს ჩვენს გადაცემაში ვსაუბრობდით პერიოდულ დაავადებაზე, იგივე ხმელთაშუა ზღვის დაავადებაზე, ზოგადად რა არის, როგორ ხდება მისი დიაგნოსტიკა, მკურნალობა და ნუ როდის უნდა მივმართოთ ექიმ. გადაცემის სტუმარი კი გახლდათ ექიმი რევმატოლოგი თამთა კობახიძე. მადლობა თამთა კიდევ ერთხელ, დაგემშვიდობებით, ნახვამდის. დიდი მადლობა. ჯანმრთელობას გისურვებთ. ნახვამდის.